რატომ ოზურგეთი და ასევე მეორე შეკითხვა იყო ხუთ ნომერთან მიმართებით მეცდები რომ მოკლედ როში ჩავიტიო პირველი გეტყვით იმას და გიპასუხებთ რომ ოზურგეთში ვიყო მერობის კანდიდატი ჩემთვის მართლა პასუხისგებლობა და იყო ალგორი პათეტიკის გარეშე მინდა გითხრათ აი უცხელად ჩემს ხალხს ოზურგეთში მინდა უთხრა რომ თბილისის მერობის კანდიდატი ყოფილვარ მიასპარეზია მაგრამ დღეს განსაკუთრებულად ვღელავ ვიდრე ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მაგრამ ვღელავ იმიტომ რომ თქვენ ხართ ჩემი მშობლიური ხალხი ვღელავ იმიტომ რომ ზუსტად ვიცით რა ზელი ჩემგან და იმედი მაქვს და მაქვს წმენა რომ ჩვენ ერთად შევძლებთ გურიაში რაც წამყვანმა ახსენა სიღარიბის თემატიკა რაც აი ყმადაღებული და დაუსრულებელია როცა გურიას ყო მინდა გითხრათ რომ ყველანაირი რესურსი გვაქვს ჩვენ გურულებს გურიაში გქონდეს აი მარტივად რო გითხრათ გურულკაც სტუმრის მოსხვის არ შინოდეს აი მარტივ ენაზე რო ვისაუბროთ თაგვიდან არა არა თხილამდე ვიდრე მივალთ და ჩაიმდე ვიდრე მივალთ გვაქვს ჩვენ უნიკალური კურორტები პირველი ურეკი გვაქვს გომისთა და ზოგადად გურიაში ნაბეღლავი ნაბეღლავი ცხადი უბრალოდ ეს არის სხვა მუნიციპალიტეტის ამ ეტაპზე მე ოზურგეთთან მიმართებით ვისაუბრებ ოზურგეთის ადმინისტრაციულ შემადგენლობაში გომისთა ურეკი ამის გარდა ნასაკირალი ნუ ნასაკირალის სხვათა შორის მინდა პატივისცემა გამოხატო ქართული ოცნებისთვის აუგებელი ბასტიონია ესე როგორც ბევრი სოფელი და ამარჩევნებზე ბევრი სოფელი იქ და სოფლების უმრავლესობა იქნება ქართული ოცნებისთვის აუგებელი იმიტომ რომ რატო გურიაო თქვენ ბრძანეთ შეკითხვა დამისვით აი იმიტომ რომ ჯერტი დავიბადე ოზურგეთში და ოზურგეთელი ვარ მე ი გავიზარდე ჩემი კლასელები, ჩემი მეგობრები, ჩემი პედაგოგები, ღირსეული აღმზრდელები, ჩემი უბანი, ჩემი თანასოფლელები, ჩემი თანაკალაკელები, ნათესავები, ნაცნობები თუ უცნობები, რომთანაც მე ერთი წამით არ შემეწყვიტავს, ნუ მაქსიმალურად ვცდილობდი არ შემეწყვიტა ურთიერთობა. ზუსტად ვიცი, სად არის გაჩერებული, სად არის დაპაუზებული ჩემი მშვენიერი, ძალიან ლამაზი, ძალიან დიდი პერსპექტივების მქონე ხარემთლიანად და ოზურგეთი სად ამას რეგრესი ქვია სად ამას ნეპოტიზმი კორუფცია ამას ინსტიტუციების მოშლა ქვია ამას სიღარიბე ქვია ამას პარადოქსი ქვია ხო ეს გურიის განვითარებას ამდენ წლის განმავლობაში და ვინ არის მთავარი ადამიანი ეს განსაკუთრებული პრობლემა რომ გურიაში ჩემს ხალხს პირდაპირ ვიტყვი რა ოშივდა და შია ჩემ ხალხი დაუცველაზნო თავს ჩემ ხალხს დღეს წმენა აქვს პრაქტიკულად დაკარგული რომ რაღაცა შეიძლება შეიცვალოს რა მინდა გითხრათ ეოცი რატო გურიაში გურიაში ხო ჩავდივარ ხოლმე ამ ხლების გამოვაში ვიდრე მერობის ამბიციას გავაცხადებდი ჩავდივარ როგორც რიგითი ოზურგეთელი და რიგითი გურული ბავშვობაში მახსოვს არ ქონდა შუქითე და სანთლის ალზე ლამპის ალზე მეცადინეოდი და ვიყავით ხუთოსნები არ ქონდა ბურთი და ახლაც არ ვიცი როგორ ვახერხებდი და თამაშობდი ფეხბურთს არ ქონდა სათამაშოები ხისგან აგაცას ვაკეთებდით აი 90-იან წლების შემთხვევაში ნებისმიერ შემთხვევაში მაინც ჩვენთან იყო ხალისი გვიყვარდა ერთმანეთი ვიყავით ერთიანები აი ეს რომ ჩავდივარ ნახე იუმორის მხარეს ხალისი ახლაც არაკლიეს საკუთარ სიბუხჭირეზეც ხუმრობენ ხალისი კი გასაგებია მაგრამ ჩემი ხალხის დიდი ნაწილი ემიგრაციაშია მინდა გითხრათ შემდეგი აი თქვენს მინდა სიამოვნებით მოგიწევთ გურიაში ჩამოვრძანეთ იმას მინდა ღირსეულად როგორც გურულებს გვეკადრება და სახლი ბატონო ირაკლი კი რა თქმა უნდა სახლიც მაგზა ჩემი ოჯახიც იცხოვრობს აი არ გაგიციებ არა და არც გავაციებ იმიტომ რომ იქ ხეს გზას დინარის ყველაფერს აქვს ჩემი ბავშვობის სუნი და ეს მე მიყვარს ის ჩემია და ამას ვერ შეველევი ალბათ სიცოცხლის შეელევის თოფას იქნება რა მინდა გითხარით იმიტომ რომ ჩავდივარ რომ ხედავ რომ აი ეს გულში რომ ვიხსენები თუნდაც ლელბედობის უშუქობის ჟამს მაინც ქონდა სიყვარული ბევრი ვიყავით ბავშვები ვიყავით მაშინ მაგრამ ბევრი დღეს ჩემი შვილები ჩამყავს ფერადი ბურთებიც აქვს ჩემ შვილებს ტელეფონებიც აიფადები ყველაფერი აქვს ჩემ შვილებს რაც ნორმალურ ოჯახს შეიძლება ქონდეს და ნორმალურ ბავშვებს ჩვენ სწავლობაში მაგრამ არ არის ის ხალისი რაც იყო არ არის ის ერთიანობა დღეს და დღევანდელმა ხელისუფლება მიგვიყვანა იქამდე რომ ხალხი საზოგადოება ჩემი გურულები არის პარტიულობა დაყოფილი და ჩემი მიზანი არის კონსოლიდაცია კი მე დღეს ხუთ ნომერს წარმოვადგენ დიდი პატივისცემით ყველაზე ძლიერ და დიდი ელექტორალური მხარდაჭერის კონე პოლიტიკურ სუბიექტს ნაციონალურ მოძრაობას მაგრამ მე ჩავდივარ როგორც პირველი ხში ოზურგეთელი ჩავდივარ როგორც გურული ჩავდივარ როგორც მოქალაქე ჩავდივარ როგორც რეფერენდუმის ერთ-ერთი ლიდერი რომელმაც მინდა ჩემ ხალხს დავარწმუნო და ერთმანეთი ვირწმუნოთ რომ ჩვენ მზად ვართ კეთილდღეობისთვის ჩვენ გვიდა რეგრესის სრულება ჩვენ გვიდა ნეპოტიზმის სრულება მარტივად გეტყვით მე მინდა რომ ბიუჯეტთან ახმა კონდეს სწორად თითოეული ლარის უკან იდგეს თითოეული ოზურგეთელის მოქალაქის ნება მარტივად გეტყვი 4 სასწრაფო ბრიგადა ემსახურება ჩემ ქალაქს იცით რა ხელა საკმაოდ
ორცელია ჩემი ქალაქი შინაარსობრივად ჩემთვის და ისედაც რიცხობრივად. ოთხი სასწრაფული გოდა, ხუთი გურული, ხუთი ოზურგეთელი რო გახდეს ოზურგეთში, ცუდად მეხუთე განწირულია. თეოს მიუღებელია. ანდემიის თვალსაზრისით რა მდგომარეობა ახლა? იგივე მძიმე რაც იყო, რა თქმა უნდა, რაც ხელისუფლება ირაკლი, მე მინდა გითხოთ, მხარე, რომელსაც თავის დროზე ცალკე დამოუკიდებელი რესპუბლიკის პრეტენზიაც კი ჰქონდა, ახლა რატომ არის ისე, რომ 50%-ზე მეტი მხარს უჭერს პრორუსულ ხელისუფლებას? 2020 წლის არჩევნებმა აჩვენა, რომ 50%-ზე მეტმა მხარი დაუჭირა. მე მინდა გითხოთ თქვენ, ძალიან გითხოვთ, ეს იყო წარსული, სხვა რეალობაში შევდივართ. დაუჭირა, სწორია, დიახ, დაუჭირა, ვერ დაუჭირს, არ დაუჭირს. მე ვარ ოზურგეთელი და მის კლანს რამდენად აქვს დიდი შანსი? ნუ თალაკვაძე რო იყოს დამოუკიდებელი კანდიდატი, ჩავთვლიდი რომ ჩემი კონკურენტია. თალაკვაძე დღეს წარმოადგენს უმრავლესობისთვის, ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, უმრავლესობისთვის მიუღებელ პოლიტიკურ სუბიექტს, ამიტომ არ ვთვლი რომ ის ჩემი კონკურენტია. ჩემი კონკურენტი სხვაგან ზის. ის ახლა იმალება. ჩემი კონკურენტი ჩანს მეორე ნაწილში, ხიად ეს სიგარებია. ჩემთვის მიუღებელი ერთი ივანიშვილი და სხვა მინი ოლიგარქები, რომელზეც ახლა იცით კარგად. გურიაში ხარტაშორის ერთ-ერთი მოტივაცია. ცხადია, ახლა ხარტაშორის ოზურგეთელია, ჩემი თანამოქალაქია. მე მინდა მას მოუწოდო ახლა და ეთერი ძიცხა. მის მხარდაჭერა ხელისუფლებას აქვს. ძალიან ხო, თავი შეიკაოს. ჩვენ ყველამ პატივი ვცეთ ოზურგეთს. ოზურგეთს ჭირდება მოღონიერება, ოზურგეთს ჭირდება განვითარება და არა ეს ტენდერების და რაღაც კალონგარიში ქვენდებებით საკუთარ ჯიბეებზე ფიქრი და თლიანი ოზურგეთის გადაგდება და ემიგრაციაში გაშვება. თეო, ჩემთვის მეუღებელია გურული კაცი. სულ ამას ვიძახი ერთი 10 წელია დაახლოებით. გურული კაცი ჩაის და თხილის საკრეფად მეგობარ და მეზობელ თურქეთში გადადიოდეს. ყველაფერი გვაქვს ოზურგეთში, ჩამოდივარ, მოვიგოთ რეფერენდუმში და მე მინდა გთხოვოთ ოზურგეთელებო. მე მინდა რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ოზურგეთი და გურია იყოს ერთ-ერთი ამ რეფერენდუმის ლიდერი. ჩვენ ხომ განსაკუთრებით კარგად ვიცით დემოკრატიის ფასი. მე შემიძლია თქვენ წყალანირების სისტემაზე, სასრობო დახმარების ბრიგადების გავწობაზე, ნასაკირალელებზე, ბოხვაურლებზე, შემოქმედელებზე, ნარუჯელებზე, ქალაქის ცენტრალური მოსახლეობაზე გესაუბროთ ბევრი. ის რომ ბიუჯეტი 28 მილიონი მიუღებელი და მინიმუმ 100 მილიონი უნდა გქონდეს ჩვენ მომავალი წლიდან ბიუჯეტი და გვექნება, გაძლევთ სიტყვას, იმიტომ რომ სწორი ეკონომიკური პოლიტიკის ხელისუფლებასთან სწორად დალაგებული ურთიერთობის შედეგად 28 მილიონზე არ დავჩებით, რაც ნიშნავს 200 ლარს დღევანდელი გაგებით მეზობისთვის, რომელიც ჩემ ქალაქს აწესრიგებს, რაც ნიშნავს ბაღის აღმზრდელისთვის 240 ლარს, რაც ჩემთვის მიუღებელია. მომავალი წლიდან. დიდი მადლობა. დავალოდო ცვლილებებს. დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ. იმედია გამარჯვების შემდეგ ჩაზე დაგპატიჟებ. ჩაზე დაგპატიჟებ და სიტყვას გაძლეთ. ყველაფერს გავაკეთებ საიმისოთ, რომ გურიაში დაგდგეს ლეგენდარული აღდგეს სახელი და გურიაში დაბრუნდეს სიცოცხლის და სიყვარულის ხალისი. მე ეს მიზნად მაქვს და ვიცი რომ მივაღწევ.